კრებში მავნემ წერების შესამცირებლად, რომლებიც ხეების გახმობას იწვევს, სპეციალური ხელსაწყობის დამონტაჟება მიმდინარეობს. მავნებელთან ბიოლოგიური ბრძოლა ბორჯომის ხეობიდან დაიწყო. წლის ბოლომდე ბუნებრივი რესურსების სააგენტო მსგავსი პრევენციული ღონისძიებების გატარებას მთელ საქართველოში აპირებს. მავნემ წერების გავრცელების შესახებ აგრარული უნივერსიტეტის მიერ ჩატარებული კვლევის შემდეგ გახდა ცნობილი. Პირველ ეტაპზე ჩვენს მიერ ხორციელდება ტერიტორიაზე ფერომონების, ანუ აი ამ წერსაჭერების განლაგება, რომელიც საკმაოდ ეფექტურია და მთელი ამ მსოფლიოში ამ მეთოდს იყენებენ აი ამ მავნებლებთან ბრძოლის წინააღმდეგ. ხოლო შემდგომ ეტაპებზე დაიწყება სხვა ღონისძიებებიც და რა თქმა უნდა ეს მოიცავს არა მარტო სამცხე-ჯავახეთის რეგიონს, ჩვენს მიერ დაგეგმილია კვლევების ჩატარება სხვა რეგიონებშიც. როდესაც მორჩება და დაუშვათ ეს შეგროვდება და განადგურდება ამ ფერომონების საშუალებით ბეჭდავი კერძი ჭამია, თუ აღარ გაგრძელდა ამით ბრძოლა, ისევლე დაიწყებს გამრავლებას. ამისათვის ჩვენ უნდა ვეცადოთ, რაც შეიძლება მაქსიმალურად ამოვიღოთ ნაძვნარებიდან, აი ეს საშინელი ბეჭდავი ქერქიჭამია.